კანადის პრემიერ-მინისტრი ჯასტინ ტრუდო ტრამპის მიერ დაწესებულ ტარიფებს სულელურს უწოდებს და აცხადებს, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი კანადასთან სავაჭრო ომს იწყებს. ჯასტინ ტრუდომ პრესკონფერენციაზე განაცხადა, რომ კანადა ამერიკულ პროდუქციაზე 100 მილიარდზე მეტი ღირებულების ტარიფებს დააწესებს, რადგან ტრამპმა კანადური იმპორტისთვის 25%-იანი გადასახადი შემოიღო. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ტარიფები დაუწესა ვაშინგტონის სამ უდიდეს სავაჭრო პარტნიორს კანადას, მექსიკასა და ჩინეთს, რასაც მათი მხრიდან მაშინვე მოყვა საპასუხო ზომები. შედეგად ფინანსურ ბაზრებზე არასტაბილურობა შეიქმნა. დონალდ ტრამპმა მექსიკურ და კანადურ იმპორტზე 25%-იანი გადასახადი დააწესა, თუმცა კანადის ენერგეტიკაზე შეზღუდვა 10%-მდე შეამსუბუქა. დღეს მძიმე დღეა ონტარიოსა და კანადისთვის, ისევე როგორც მძიმე დღეა შეერთებული შტატებისთვის, რადგან ეჭვგარეშეა, რომ პრეზიდენტ ტრამპის ტარიფები კანადას დააზარალებს. თუმცა დაზარალდებიან ამერიკელებიც. ფედერალური მთავრობის ძალისხმევის მხარდასაჭერად ონტარიო ამერიკის შეერთებული შტატების საპასუხოდ იღებს შესაბამის ზომებს. დღეიდან LCBO, მსოფლიოს უმსხვილესი ალკოჰოლის შესყიდვების ქსელი, ამოიღებს ამერიკულ პროდუქციას თავისი მაღაზიების თაროებიდან. LCBO-ს კატალოგში ამერიკული ბრენდები აღარ იქნება ხელმისაწვდომი, რაც ნიშნავს, რომ პროვინციის სხვა საცალო ვაჭრობები, ბარები და რესტორნები ვეღარ შეავსებენ ამერიკული პროდუქტების მარაგს. დონალდ ტრამპის მუქარა კანადის სუვერენიტეტის წინააღმდეგ ქვეყანაში უკმაყოფილებას იწვევს. შეერთებული შტატებიდან კანადაში შემოდის იარაღი, ნარკოტიკები, ასევე შემოდიან არალეგალი მიგრანტები. ჩვენ არასდროს დაგვიწესებია ამერიკელებისთვის ტარიფები ამის გამო. თუ პრეზიდენტი ტრამპი ფენტანილის წინააღმდეგ ბრძოლას აპირებს, მე მას დავუჭერდი მხარს, მაგრამ არა ტრამპის გამო. ამას კანადელებისთვის გავაკეთებდი, რათა არც ერთ დედას აღარ დაუკაკუნოს კარზე პოლიციელმა და აღარ უთხრას, რომ მისი შვილი უკანა ეზოში ნარკოტიკებისგან გარდაიცვალა. ჩვენ არასდროს ვიქნებით ამერიკის შეერთებული შტატების 51 შტატი. ჩვენ ვიქნებით თვითმკმარი, სუვერენული ქვეყანა და მყარად ვიდგებით ფეხზე. ჩვენ ვიქნებით დამოუკიდებელი და სუვერენული ქვეყანა. მე ყოველთვის დავიცავ ჩვენს დროშასა და ჩვენს ხალხს. ონტარიოს პრემიერ-მინისტრი დაგ ფორდი აცხადებს, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში გაყიდულ ელექტროენერგიაზე 25%-იან გადასახადს დააწესებს და შესაძლოა მომარაგება სრულადაც შეწყვიტოს, თუ ამერიკული ტარიფები ძალაში დარჩება.